Дмитрий Медведев открыл стелу города воинской славы. В церемонии также приняли участие Московский мэр Мсоблиомис дамтавребис 65 წლისთავისადმი მიძღვნილი ცერემონია რუსეთის პრეზიდენტმა დსთ-ის ქვეყნების წარმომადგენლებთან ერთად გახსნა. ცერემონიაზე დასასწრებად მოსკოვში მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების ლიდერებს ელოდებიან. რუსეთის დედაქალაქში უკვე ჩავიდნენ ბელორუსისა და უკრაინის პრეზიდენტები. Александр Лукашенко და Виктор Янукович და Дмитрий Медведевთან ერთად ცერემონიალის გახსნაში მიიღეს მონაწილეობა. Მოსკოვში ფაშიზმზე გამარჯვების დღისადმი მიძღვნილ ცერემონიაზე დასწრება გადაიფიქრეს საფრანგეთისა და იტალიის ლიდერებმა. საფრანგეთის პრეზიდენტის ნიკოლა სარკოზის მოსკოვში დაგეგმილი ვიზიტის გაუქმების შესახებ ფრანს პრესი იტყობინება. რუსეთის საფრანგეთის საელჩოს განცხადებაში ნათქვამია, რომ საფრანგეთის პრეზიდენტმა ვიზიტი ევროპაში ფინანსური კრიზისის გამო გააუქმა. იტალიის პრემიერ-მინისტრი კი ევროკავშირის ქვეყნების ლიდერებთან ერთად ევროპის ქვეყნებში შექმნილი სავალუტო კრიზისის შესახებ მოლაპარაკებებს განაგრძობს. Რუსეთთან ერთად გამარჯვების დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები ევროპის სხვა ქვეყნებშიც გაიმართება.